გამარჯობა ჩემო უსტაველებო. ახლა ერთი კონკრეტული ადგილისკენ მივდივარ და ამ შემთხვევაში ამ ადგილზე მისვლა გადამაწყვეტინა ერთმა პატარა საარქივო მასალამ, რომელიც ჩემს ბიოგრაფიაში აღმოაჩინე. და ეს იყო 80-იანი წლების ბოლოს ჩვენს ქალაქში, ჩვენს მიერ ორგანიზებული ერთი ესეთი, მოდი რა დავარქვა, ეკოლოგიური აქცია იყო, კი ბატონო. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი პირველი ეკოლოგიური აქცია და მეტალურგიული ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე. მაშინ დაახლოებით 30 ბავშვთან ერთად გავაკეთეთ რუსთავი, მომავლის ქალაქი, რუსთავს უნდა სუნთქვა და ასე შემდეგ. გამახსენდა ეს ყველაფერი, აღმოაჩინე ჩემს არქივებში და გადავწყვიტე ზუსტად იგივე ადგილზე მივსულიყავი, ვაპროტესტებდი დაბინძურებულ რუსთავს. ძალიან კარგად მახსოვს მე ეს თემა გაუზიარე, ზვიად გამსახურდიასაც რუსთავში, მერაბ პოსტავასაც მოგეხსენებათ, ბატონი მერაბი ჩვენი ქალაქის სამუსიკო სკოლის პედაგოგი იყო, ვინც არიცით, მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ის მუსიკის მასწავლებლად მუშაობდა ქალაქ რუსთავში და კიდე ბევრი კარგი რამე მაკავშირებს ამ ადამიანებთანვე. აი მათთან ერთად, მათი ასე ვთქვათ ხარდაჭერით, ბავშვებმა გავაკეთეთ ეს აქცია მაშინ. ახლაც ძალიან ბევრი ცდილობს და გამოსდით კიდეთ ბიჭებს, მე ვიცი რამდენიმე ისეთი სამოქალაქო აქტივისტი, მე თუნდაც იგივე გავიკვდეს, მოძრობა გავიკვდეს აქტივისტები. მიხარია, რომ ასეთი აქტიური ხალხი ყოველთვის არის ახალგაზრდობაში, რაც თუნდაც 80-იანი წლების ბოლოს იყო ჩემი და ჩემი მეგობრების სახით, ნუ მე 90-იანებს. მოკლედ, ამ ყველაფრის მთელი ისტორია ის არის, რომ გადავწყვიტე ახლაც იგივე ადგილზე მივსულიყავი და შემეხედა, გადამეხედა იმ მიდამოებისთვის. მოდი ერთად მივიდეთ და ერთად ვნახოთ, რა ხდება იმ კონკრეტულ ადგილზე დღეს 2020 წელს. ავიდეთ და გადავამოწმოთ, რამე თუ შეიძლება. უკეთესობისკენ ყოველ შემთხვევაში. 1999 წლის ზაფხულში, ზუსტად აქ ამ ადგილზე, სადაც ახლა მე ვდგავარ, ჩემს პატარა ახალგაზრდა მეგობრებთან ერთად, ჩემს უბნელებთან ერთად, მაშინ ჩვენ ბავშვები ვიყავით, ეროვნული მუხტი ახალი გაღვიძებული იყო, ჰქონდა ენთუზიაზმი, ჰქონდა სურვილი იმისა, რომ ეს ქალაქი, რომელიც ახლა ჩემს უკან არის, იახ, ეს ქალაქია, ეს ქალაქი რუსთავია, იმ ლამაზი ქალაქის ერთი ნაწილი, რომელიც ასე ლამაზად ჩანს ყოველთვის, ეგრეთ წოდებული საქარხნო უბანი. ჩემს უკან ცნობილი მილებია, მილები, რომლითაც მაშინაც და ახლაც ცნობენ რუსთავს. გარდა იმ ლამაზი ქალაქისა და იმ ლამაზი ქუჩებისა, რომელიც თვითონ ქალაქში მოიძებნება და საბედნიეროდ არც თუ ისე ცოტა, ჩვენ გვაქვს აი ეს ქალაქი. და იმას ვამბობდი, 99 წლის ზაფხულში სწორედ ამ ადგილზე აქ მე და ჩემმა მეგობრებმა ჩავატარეთ პატარა აქცია, მწვანეთა მოძრაობა შევქმენით და მოითხოვეთ, კარგად მახსოვს, სუფთა მომავალი რუსთავისთვის. აი ესეთი სლოგანი ქონდა მაშინ ჩვენს მიერ ჩატარებულ აქცია, ზუსტად აი აქ ამ ადგილზე. 1999 წელი იყო, დღეს 2020 წელია. 2020 წელსაც იგივე პრობლემებით ხვდება ჩემი ქალაქი, რაც მაშინ, ბევრი წლის წინ, მე და ჩემს მეგობრებთან ერთად გაკეთებული აქციის დროს ქონდა სლოგანად. მაშინ სიტყვა სლოგანი არც კი ვიცოდით რა იყო, მაგრამ ახლა ვხვდები, რომ თურმე ის ბავშვური გულწრფელობა, რას იმ დაახლოებით 30-40 ჩემი მეგობრის გულში იდო, დღესაც აუსრულებელია. არა, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ამ ქალაქმა ამოისუნთქოს და მხოლოდ აი ამ საკვამური მილებით არ იყო ცნობილი და თავისი კულტურული, თავისი განათლებული მოსახლეობით, ახალგაზრდობით და ენერგიით, თავისი ღირსებით და მომავლის იმედით, იმ იმედით, რომელიც მე და ჩემს მეგობრებს ჰქონდა აქ ამ ქალაქში, ზუსტად ამ ადგილზე გამართული აქციის დროს, ეკოლოგიური აქცია ჰქონდა, რომ ავასრულო
არაფერი არ უნდა ამის ასრულებას გარდა ამიჯერეთ სურვილის და მონდომობისა. მე ამ ქალაქისთვის ვიბრძოდი. დიახ, მაშინ 17 წლის ვიყავი. მე ამ ქალაქისთვის ვცდილობდი ყოველთვის ყველაფერი გამეკეთებინა. მე ეს ქალაქი ყოველთვის მინდოდა ყოფილიყო საუკეთესო. მე არ მინდოდა ამ ქალაქიდან წასულიყვნენ ახალგაზრდები, არც ამ ქალაქიდან და არც ამ ქვეყნიდან. მაგრამ საუბედუროთ 30 წელიწადია უყურებ ერთ წრეზე მოსიარულე ჩემს ქვეყანას. არ მინდა უფრო მკაცრი ვიყო, არ მინდა უფრო პოლიტიკური განცხადებები გავაკეთო, ეს არ არის ჩემი სტილი. მე ჟურნალისტი ვარ, მე ვხედავ იმას, რასაც ვამბობ და ვამბობ იმას, რასაც ვხედავ. დავამატებ ერთ სიტყვას. სამწუხაროდ. დიახ, სამწუხაროდ. ნაბიჯი, რომელიც მე გადავდგი და ჩემი ქალაქის მაჟორიტარ დეპუტატობაზე განვაცხადე სურვილი ახლა 2020 წელს, განსხვავებით 2003 წლისგან. უფრო მოტივირებულია. მე საერთოდ არ ვიცი, შეიძლება ბევრი მიზეზის გამო, ვიმეორებ, ბევრი მიზეზის გამო. და ეს მიზეზი არ იქნება ობიექტური. სულაც 80 ადამიანმა რომ შემოხაზოს ჩემი სახელი და გვარი იმ სიაში, რომელზეც ყოველთვის ხშირად მეღიმებოდა ხოლმე იმ სახელის და გვარების დამნახავს, რაც იქ წერია და ეწერა აქამდე. ის 20 ადამიანი იქნება 25 თუ 15 თუ 150 თუ 15000 ამ ქალაქიდან იქნება. აი ამ ქალაქიდან, სადაც დღეს ისინი ცხოვრობენ და სადაც შრომობენ. ამ ქალაქში შრომობს ჩემი დედა, ჩემი мама, ჩემი ოჯახი. სხვათაშორის, მე ძალიან კარგად მახსოვს რუსთავის მეტალურგიული ქარხნის სამქროები, სადაც ჩემი იქ მუშაობდა ერთ-ერთ სამქროში. მახსოვს საწარმოო ტრამვები, მახსოვს უამრავი უბედურება, მახსოვს ყველაფერი. და დღეს 2020 წელს ვხედავ იმას, რასაც ვხედავდი 1999 წელს. უამრავი მთავრობა და ხელისუფლება გამოიცვალეთ, უამრავი დაპირებები. ქალაქში რომ შემოხვალ, ქალაქის თავიდან ქალაქის ამ ბოლომდე უამრავ სარეკლამო პლაკატს და აბრას შეხვდებ, მაგარი ბრტყელი სიტყვებით, არ ვიცი როგორ აჭრელებულს და გადაფერადებულს. მაგრამ მეღიმება ხოლმე გულში. Ну тут კიდევ გჯერათ პოლიტიკოსების. პოლიტიკოსების, რომლებსაც მხოლოდ სლოგანების ტყაპატყუპი შეუძლიათ და იშვიათ შემთხვევაში სიტყვებისგან ცოტა გასაგები წინადადებების აგება. თქვენ მეუბნევით, რომ არჩევნებს იგებს ფული. მე კიდე მინდა მჯეროდეს, რომ არჩევნებს იგებს გული. ეს ქალაქი ჩემი გულია და ეს ქალაქი თქვენი გულიც არის. სხვა რა გითხრათ? ამის შემდეგ შირად შეგეხმიანებით და შეგახსენეთ თავს. მე არც დღეს გამხსენები ეს ქალაქი და არც იმას ვიკვეხნი, რომ დიახ, მე რუსთაველი ვარ. ასეც რომ არ იყოს, მე და ჩემი ბევრი თანატოლი მთელი საქართველოდან იმ ქალაქისთვის ვიბრძოდით, რომელშიც არც დაუბადებულ ვართ, არც გავზდილ ვართ და ზოგიერთი ნამყოფიც კი არიყო. ეს ქალაქი სოხუმი იყო და მისი გადარჩენა გვინდოდა. ასე არის.